კოლაგენთან დაკავშირებით მე არაერთი ვიდეო ჩავწერე და ზოგიერთების კომენტარი ხო, ფასს რო გაიგებენ, ცვირია. iPhone 17 გამოდის, რა ღირს? ძალიან ცვირია ხო? რატომ ყიდულობთ განსაკუთრებულ ტექნიკას? იმიტომ რომ ხარისხი გვინდა და დიდი ხანს კომფორტულად გვემსახუროს. როგორ ახლა თქვენ გინდათ კოლაგენი, რომელთანაც ნახეთ, რამდენი შედეგი გექნებათ. ნაკლები ნაოჭი, კარგი ტუგური, კარგი ოვალი, მინისეულ სხეულზე ფანტასტიკურად აისახება, ნუ თვალზე ოპერაცია არ დაგჭირდეთ. მყარი ცვალი, კარგი სახსარი, კარგი ხრტილი, ლორწოვანი აღდგეს, გულის უკმარისობა, ვენური უკმარისობა, ანევრიზმებს აცდე, ანუ ძალიან ბევრ ოპერაციებს და პრობლემებს. და შეიძლება ასეთი კოლაგენი იაფი იყოს. მე არაერთხელ მithქვამს ხოლმე, რაც იაფია, ჩემთან არა. იმიტომ რომ მე ყოველთვის უპირატესობას ვანჯებ ხარისხს, იმიტომ რომ ხოთ ასეთ ხარისხიანი მაძლევს იმ შედეგს, რომელიც მე მინდა. თქვენ რა გინდათ?